საღამომშვიდობის ეს საჯარო პოლიტიკა, რომელსაც ყოველ ორშაბათს და ოთხშაბათს მე ჟურნალისტი ეკა მიშოლაძე წარმოგიდგენთ. 3-დან 2 პრეზიდენტი მოლაპარაკებისთვის მზადაა. მოქმედი პრეზიდენტის მიერ გამოთქმულმა მზადყოფნა ინკლუზიური პროცესის დაწყების თაობაზე პოლიტიკოსებსა და საზოგადოებაში დიდი ინტერესი ჰპოვა. მსგავსი ინიციატივის ავტორი პირველად საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი იყო, რომელიც დღეს ჩემი სტუმარი იქნება და რომელმაც ჯერ კიდევ 28 ოქტომბერს განაცხადა, რომ პრეზიდენტები ვალდებულები არიან შექმნილი ვითარება განმუხტონ და ქვეყნის სტაბილურობის შენარჩუნებაზე იზრუნონ. მზადყოფნა გამოთქვა მიხეილ სააკაშვილმაც არაერთ წერილში, რაც დღესაც დაადასტურა და მოლაპარაკების პლატფორმად გორის ჰოსპიტალი შესთავაზა დაასახელა. მივესალმები გიორგი მარგველაშვილის მიერ დიალოგის მხარდაჭერას, მით უმეტეს, რომ სამმხრივი შეხვედრის იდეა მისგან მოდიოდა. ამის პარალელურად, რა თქმა უნდა, პრეზიდენტ ზურაბიშვილს შეუძლია შეხვდეს საზოგადოების ფართო წრეებს, მოისმინოს მათი აზრი, იმედია ყველაზე პატარა ჯგუფებსაც კი შეხვდება და როგორც თვითონ ისაუბრა ინკლუზიურ პროცესზე, ეს პრაქტიკულად განხორციელდება. ამ დრომდე სალომე ზურაბიშვილს პასუხი ამ შეთავაზებებზე და პროცესის შემდგომი განვითარების გეგმაზე არაფერი უთქვამს. შეერთებული შტატების პრეზიდენტთან ვირტუალურ სამიტზე ნათქვამი სიტყვები ჯერჯერობით სიტყვებად დარჩა. არის თუ არა ამ ტიპის დიალოგი შესაძლებელი, როცა ქართული ოცნება სრულიად განსხვავებულ პოზიციას აფიქსირებს. გაქრნენ და შევურიგდებით. ასეთია მოკლედ მათი პოზიცია. რა გზა რჩება ქვეყნის ჩიხიდან გამოსაყვანად, ქვეყანა რომ ჩიხშია, ამას ერიც და უკვე ბერიც აღიარებს. დღეს მეუფე იაკობი აცხადებს, რომ შერიგებისთვის ეკლესიაში უნდა შევიკრიბოთ. იმედით ვარ ახსავსე, რადგან ამ ბოლო პერიოდში ყველა ლაპარაკობდა შერიგებაზე. ვფიქრობ, ვნახავთ გზას, რომ შევიკრიბოთ ეკლესიაში. ძალიან ბევრისთვის გვაქვს მძიმე სათქმელი, მათაც თუ რამე აქვს სათქმელი, გვითხრან ჩვენს. მაგრამ ჯობს ეკლესიაში მოხდეს, რადგან ეკლესიაში ერთმანეთის ღირსებას გავუფრთხილდებით. ვინ უნდა შეიკრიბოს, ვინ ვის ურიგდება და რის ფასად, ესაა კითხვები, რომელზეც პასუხს ჯერ კიდევ ვეძებთ. თუმცა დღეს შეკრება ნამდვილად იყო, ოღონდ არა ეკლესიაში, არამედ სხვაგან, საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს დროას ლიდერი ელენე ხოშტარია შეხვდა. დაპირისპირებულ მხარეებს შორის ზავის დადება და ამ კრიზისის შეჩერება შეკრებილების აზრით ერთადერთი გზაა ქვეყნის ჩიხიდან გამოსაყვანად. არის თუ არა მიღწევადი დიდი სამოქალაქო თანხმობა. მას შემდეგ, რაც სალომე ზურაბიშვილმა ბაიდენის დემოკრატიის სამიტზე ახალი ინიციატივა გააჟღერა, სადაც სიტყვა შერიგება არ უხსენებია, მაინც განხილვის საგანი შერიგების თემა გახდა. საყოველთაო შერიგების იდეას ოცნება ოპოზიციისა და მესამე პრეზიდენტისგან განსხვავებით დიდი ენთუზიაზმით არ ეკიდება. ალბათ ამ ეტაპზე ვერც საჭიროებას ხედავს. ჩემი აზრით, დასჭირდება მხოლოდ მაშინ, როდესაც იძულებული გახდება. საინტერესოა, რაში ხედავს ჩიხიდან გამოსავალს ოპოზიცია. ცხადია, საპროტესტო მუხტი დაკლებულია, მიხეილ სააკაშვილი ისევ საპატიმროშია და მის ჩამოსვლა და სადა ამ მსხვერპლ შეწირვის თაობაზე აზრები არაერთგვაროვანია. საერთაშორისო თანამეგობრობა კი უჩვეულოდ პასიურია. მაშ რაშია გამოსავალი? თითქოს ხავსივით მოეჭიდა ოპოზიცია და საზოგადოება სალომე ზურაბიშვილის ნათქვამს დავსხდეთ, მზად ვართ დავილაპარაკოთო. მზადყოფნას გამოთქვამს ოპოზიცია, თუმცა სრულიად არაკონსტრუქციულია, რაც მე პირადად არც გამკვირვებია ქართული ოცნება. რა შერიგება, რის შერიგება მოინანიონ, ბოდიში მოიხადონ, დაიშალონ, გაქრნენ, გადაშენდნენ და მერე ვილაპარაკებთ შერიგებაზეო. ასეთია კოლექტიური ოცნების, კობახიძეების, სუბარების, ღუდუშაურების კრეფსითი აზრი. მაშ სად არის გამოსავალი? როგორ და რა სტრატეგიით უნდა აიძულოს ოპოზიციამ ხელისუფლება ჩაატაროს ვადამდელი არჩევნები, შეწყვიტოს პოლიტიკური მართლმსაჯულება, როცა არჩევნები ტარდება, მაგრამ მოგებული ოპოზიცია წაგებულად ცხადდება. როცა საკრებულოებში ოპოზიციის უპირატესობა გადაბირების, დაშინების, ზეწოლის და მსხვერპლის ფასად ხელისუფლების უპირატესობად იქცევა. როცა საკმარისი რაოდენობის ხალხი იმისთვის, რომ შეწუხდეს ხელისუფლება, არასოდეს აღმოჩნდა ქუჩაში. როცა საზოგადოება პოლიტიკოსებს თითქმის არ ენდობა, როცა ურჩევნია მდიდარ, გავლენიან, თუნდაც პრორუს მმართველს და ხელისუფლებას მიეწებოს, რადგან ასე უფრო დაცულად გრძნობს თავს. თუნდაც მშიერი, თუნდაც გაჭირვებული და თუნდაც უპერსპექტიული. მას სად არის გამოსავალი? პარტიულ ლიდერებს ერთიან სტრატეგიაზე და გეგმებზე საუბარი უჭირთ.
ბრძოლა ყველანაირი კანონიერი მეთოდით, მათ შორის აქციები და პროტესტი ქვეყნის შიგნით და აქტიურობა გარეთ. ჩემთვის ახალი არაფერია. ასე იყო მთელი 9 წელი ოცნების მმართველობის პერიოდში. უბრალოდ მიხეილ სააკაშვილი არ ეჯდა მაშინ ციხეში და მე თუ მკითხავთ, ზუსტად ისევე უშლიდა ნერვებს ოცნებას, მაშინაც როცა ციხეში არ იჯდა, როგორც ახლა. რას იზამს ხელისუფლება სააკაშვილთან მიმართებაში, რთული გამოსაცნობია. მესამე პრეზიდენტის ექიმები კი მის რთულ მდგომარეობაზე საუბრობენ. დღის წესრიგში დგება სააკაშვილის სარეაბილიტაციო უცხოეთში გადაყვანა, რაზეც როგორც გიული ალასანია ამბობს, თავად მიხეილ სააკაშვილი თანახმა არ არის. მწვავე დასკვნას ამზადებს ცენტრი ემპათია, რომელიც ფარმაკოლოგიურ წამებაზე ამახვილებს ყურადღებას. ველოდებით ომბუდსმენის ექიმთა ჯგუფის დასკვნასაც. განმუხტავს კი სააკაშვილის თუნდაც საზღვარგარეთ გამგზავრება შექმნილ ვითარებას ქვეყანაში. ვისთვის იქნება ეს შვება? ხელისუფლებისთვის, ოპოზიციისთვის, ნაციონალური მოძრაობისთვის თუ ხალხისთვის? კითხვები ბევრია. თან ახალი წელი მოდის, წლის ბოლოს ყველა გადაღლილია. ადამიანების ბიოლოგიური საათი დასვენებას ითხოვს. ქვეყანა კი პრობლემებით სავსეა და ჩიხიდან გამოსავალი არ სჩანს. ამასობაში ვერცის გავიგეთ, რა სურს ხალხს, როგორი ოპოზიცია უნდათ. არჩევანი თითქოს მრავალფეროვანია, მაგრამ საზოგადოება რჩეულს მაინც ვერ პოულობს. კოალიციური მმართველობა გამოსავლად მივიჩნიეთ, თუმცა ხან კოალიციის შემადგენლობას იწუნებენ და ზოგს არს კოალიციის ჯერა ბოლომდე. ჩემი აზრით კი პრობლემა საბჭოურ აზროვნებაშია, როდესაც ადამიანები ისე ვფიქრობენ, რომ ისინი ვიღაც ძლიერმა უნდა მართოს, ძლიერმა, ფულიანმა და თუნდაც ჩაგროს. ამას შეჩვეულები ვართ, თავისუფლებას ვერ შევეჩვიეთ, ვერ გავიგეთ, რა ვუყოთ თავისუფლებას. ზოგს თავისუფლება ანარქია გონია, ზოგს ერთმანეთის ლანძღვა და ზოგს სხვისი ჩაგვრა. სად არის გამოსავალი? რა გზას აირჩევს ოპოზიცია? მოახერხებს თუ არა ერთიან სტრატეგიაზე შეთანხმებას? დარჩება საკრებულოებში და პარლამენტში, სადაც ბრძოლას გააგრძელებს, შექმნის საკუთარ დღის წესრიგს, თუ აირჩევს უფრო რადიკალურ გზას? სრულ ბოიკოტს, რამაც ერთხელ იმუშავა, თუმცა შედეგად მიღებული დოკუმენტი მაინც არ შესრულდა. რას აირჩევს ოპოზიცია? რისთვისაა მზად საზოგადოება? როგორ უნდა დაიწყოს პოლარიზაციის დასრულების ინკლუზიური პროცესი და სად? აი ამ თემებზე ვისაუბრებთ დღეს საჯარო პოლიტიკის სტუმრებთან. როგორც გითხარით, გიორგი მარგველაშვილი იქნება რამდენიმე წამში ჩემი სტუმარი, შემდეგ ბადრი ჯაფარიძე და ხატია დეკანოიძე შემოგვიერთდებიან და ნინო ბურჯანაძესთან საუბრით დავასრულებთ დღეს გადაცემას. მაშასე დავიწყოთ გიორგი მარგველაშვილთან, რომელიც სავარაუდოდ უკვე მელოდება. ბატონ გიორგი, ბატონ პრეზიდენტო, მოგესალმებით, მადლობა რომ ერთვებით პირდაპირ ეთერში. საინტერესოა, რა თქმა უნდა, ძალიან აქტუალური გახდა ის, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, საკმაოდ ალბათ თვეზე მეტი გავიდა უკვე მას შემდეგ. მე გულისხმობ აი სამი პრეზიდენტის შეხვედრის იდეას, ეს იდეა ისევ აქტუალური გახდა, არის საუბარი სააკაშვილისგან იყო ასეთი წინადადება გორის ჰოსპიტალზე, დღეს ეკლესიაში გაკეთდა განცხადება, ამაზეც მინდა კითხოთ, თუმცა მე მაინტერესებს თქვენი აზრი ძალიან კონკრეტულად პრინციპში, აი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რა ფორმატში, მაშინ როდესაც სალომე ზურაბიშვილი ჯერ კიდევ ზდუმს, თქვენ მზაობას აცხადებთ, მიხეილ სააკაშვილი გორის ჰოსპიტალშია სამკურნალოდ პატიმრობაში. და კითხვა რაში მდგომარეობს ბოდიში? თქვენ როგორ ფორმატში წარმოგიდგენიათ მსგავსი შეხვედრა თქო? ამაშია კი. ფორმატი მე მგონი ხო თავიდანვე განსაზღვრულია, ეს არის სამი პრეზიდენტის შეხვედრა, რომელიც მე ვფიქრობ ძალიან კარგ პრეცედენტს ქმნის და როგორც ქართულ საზოგადოებას, ასევე საერთაშორისო საზოგადოებას მნიშვნელოვან გზავნილს უგზავნის. იცით, სამწუხაროდ ჩვენი ბოლოდროინდელი პოლიტიკური გამოცდილება, რაც ქვეყნის გარეთ გადის, არის ძირითადში ერთმანეთის შეურაცხყოფა, მეტიც ჩვენი დიპლომატების, უბრალოდ პარტნიორების და დიპლომატების პარტნიორი პოლიტიკოსების შეურაცხყოფა, უხამსად მოხსენიება, ერთმანეთის მიმართ უაღრესად აგრესიული ენა და ძალადობაზე ორიენტირებული რიტორიკა, ანუ ყველაფერი ის, რაც გამოიხატება ამ სიტყვით უაღრესი პოლარიზაცია პოლიტიკური სპექტრის და საზოგადოების. ამ ფონზე ასეთი სურათი ჩემი აზრით მნიშვნელოვნად გააუმჯობესებდა იმ იმიჯს, რომელიც ჩვენი ქვეყნის თაობაზე სამწუხაროდ ნელ-ნელა ყალიბდება ჩვენ პარტნიორებს შორის და არადა ეს პარტნიორები უაღრესად გვჭირდება და დაგვჭირდება უახლოეს მომავალში სამწუხაროდ
ამისი თქმის უფლება მაგ და გარკვეული საშიშროებაც არსებობს ამ პროგნოზების. რატომ ფიქრობთ რომ დაგჭირდება ბატონ გიორგი? აი რატომ ფიქრობთ რომ დაგჭირდება? ჩემი კითხვაც იყო სხვათა შორის ეს რომ აი შეძლებენ კი ქართველი პოლიტიკოსები, თუნდაც პრეზიდენტები, მოქმედი და ყოფილები, რომ აი უცხოელი პარტნიორების გარეშე თუნდაც ერთ საკითხზე მაინც მოახერხონ რაღაცაზე შეთანხმება და რაღაც შეხების წერტილის მონახვა. აი მე სულ მიტრიალებს ამ დღეების განმავლობაში ეს კითხვა სხვათა შორის, მაგრამ თქვენ აი საერთაშორისო პარტნიორები ახსენეთ და დაგჭირდებაო, რატომ გონიათ რომ დაგჭირდება? სამწუხაროდ ვითარება ეკა ჩვენს ირგვლივ და ჩვენ კონტექსტში უაღრესად არა მე არ მინდა რაღაც პანიკური ნოტების შეტანა, მაგრამ არა სასარგებლოდ იძაბება. ჩვენი სტრატეგიული მოწინააღმდეგე რუსეთის ფედერაცია არასდროს 90-იანების მერე საბჭოთა კავშირის დაშლის მერე არასდროს ესე ძლიერი და წარმატებული სამწუხაროდ მინდა გითხრათ არ ყოფილა. უაღრესი წარმატებები რაც რუსეთის ფედერაციამ შარშან ამიერკავკასიაში მიაღწია სხვათა შორის ყოველგვარი ძალადობის და გასროლის გარეშე, არამედ სომხეთშიც გაიმაგრა პოზიციები, აზერბაიჯანში სამხედრო ბაზა აქვს, ახალი ის რა როგორც გაძლიერდა რუსეთის პოტენციალი ბელორუსში იმ მოვლენების შემდეგ, რაც ბელორუსის პრეზიდენტის არჩევნებს მოყვა, ის როგორც გაძლიერდა რუსეთის პოზიციები Nord Stream 2-ის ნავთობსადენის გასადენის ნებართვის დართვის შემდეგ უკვე ბაიდენის ადმინისტრაციის მიერ გაზაფხულზე, ის რაც მოყვა რეალურად ჩვენი პარტნიორების უაღრეს რაღაცა არა წარმატებულ გამოსვლას ავღანეთიდან, დაძაბულობა ირანთან, დაძაბულობა თაივანთან, ეს ჩვენ გარეშე ფაქტორებს გულისხმობთ ამ შემთხვევაში. გარეშე ფაქტორები და ამ გარეშე ფაქტორების ფარგლებში რუსეთის გაძლიერება და რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ, ესკალაცია უკრაინის ირგვლივ წარმოუდგენელ თემაზე ვსაუბრობთ ჩვენ, რუსეთი ფაქტიურად მობილიზებულია უკრაინაზე გარკვეული სამხედრო ზეწოლის განსახორციელებლად. ამას მიზეზს უდებს იმას, რომ ნატოში და ბუხარესტის სამიტის 2008 წლის ჩვენთვის ისტორიული შეთანხმება უნდა გადაიწეროს. ამოღებული და მართლაც რაღაც უკიდურეს თავხედობასთან გვაქვს ამჯერად უკვე რუსეთთან მიმართებაში. ეს უკიდურესი თავხედობა ეკა არ არის უსაფუძვლო, სამწუხაროდ მინდა გითხრათ, ეს უკიდურესი თავხედობა არ არის უსაფუძვლო. ჩვენი პარტნიორები ვერ სცემენ ჯერჯერობით, ვერც 8-ში, ვერც 14-ში ვერ გასცეს საკადრისი პასუხი რუსეთის აგრესიულ პოლიტიკას რეგიონში. ახლა კიდე უფრო გაძლიერებულია, როგორც მოგახსენეთ, რუსეთი როგორც სამხრეთის ფლანგზე, ასევე დასავლეთის ფლანგზე და ამ ვითარებაში საქართველოს ბედი უაღრესად პრობლემურია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ თუ ლაპარაკია პროდასავლურობაზე, თუ ლაპარაკია ნატოს ასპირანტობაზე, თუ ლაპარაკია ჩვენ დასავლურ ვექტორზე, აქ საქართველო და უკრაინა არიან ის ქვეყნები, რომელიც ძალიან ნათელ ფლაგმანს წარმოადგენდნენ და წარმოადგენენ ამ მიმართულებით. ხო, არ ვიცი, დარწმუნებული არ ვარ უკვე საქართველოსთან მიმართებაში, იმიტომ რომ სიტყვაც აღარ დაგვიძრავს ბოლო დროს, ყოველ შემთხვევაში, არ ვიცი, მე რასაც თვალს ვადევნებ, არ გამიგია რომ რამეზე პრეტენზია და სურვილები გამოვთქვით, მაგრამ ბატონ გიორგი, მე მინდა რომ აბსოლუტურად გეთანხმებით ყველაფერში, რაც თქვით და მართლაც უდიდესი საფრთხეების წინაშე ვართ, მაგრამ მე მინდა რომ აი სწორედ აქედან გამომდინარე დავუბრუნდეთ ისევ ჩვენს შიდა საკითხებს, რომელიც გარე ფაქტორებზე მართლაც ძალიან დამოკიდებულია. აი ამ ფორმატისგან, რომელზეც ახლა საუბრობთ თქვენ, სამი პრეზიდენტის შეხვედრისგან, რას ელოდებით, რას შეძლებთ, რა მიზანი უნდა კონდეს ამ ფორმატს და შედეგი რა შეიძლება იყოს? პირველი და მნიშვნელოვანი ეს არის პრეცედენტის შექმნა. სამწუხაროდ ჩვენ კიდევ ერთხელ დაუბრუნდები მასაც ვქმნით პრეცედენტს აგრესიულობის, შეურაცხყოფის და უხამსი სიტყვების ზღვარზე ერთმანეთთან ურთიერთობის. ეს სამწუხაროა. ეს ურთიერთობა სამწუხაროდ უკვე ერთმანეთთან კი არ არის, დიპკორპუსთან არის და ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან არის. ამ ძალიან უარყოფით იმიჯს სჭირდება გარკვეულწილად მართვა და ახალი უფრო პოზიტიური იმიჯის გასვლა საქართველოსთან. დამერწმუნეთ, რომ ასეთი შეხვედრა იქნება
მსოფლიოს უმრავლესი საინფორმაციო წყაროების ასე ვთქვათ წინაფურცლებზე და საინტერესო და პოზიტიური ინტერესს გააღვიძებს და დააბრუნებს გარკვეულწილად ცოტა ხნით საქართველოს მიმართ. რა თქმა უნდა, ეს არის მხოლოდ ერთი მომენტუმი, რომელსაც მერე სჭირდება მიყოლა. იგივე შემიძლია ვთქვა ქვეყნის შიგნითაც, თუ ჩვენ ვახერხებთ ერთმანეთთან დასხდომას, რატო არ უნდა მოახერხონ სხვებმა. და ბოლოს ამ ფორმატმა უნდა დასახოს ქვეყანაში დაძაბულობის და პოლარიზაციის დეესკალაციის რაღაცა ძირითადი მიმართულებები არა მარტო იმიჯურად, არა მარტო პოლიტიკურად, უბრალოდ არა მარტო იმიჯურად, არა მარტო აი ესეთი ფორმატის შექმნის თვალსაზრისით, არამედ ქვეყანა, რომელშიც ბოლო ორი არჩევნების შეჯამება მდგომარეობს იმაში, რომ ოპოზიცია არ აღიარებს ხელისუფლების მიერ ჩატარებულ ბოლო ორ არჩევნებს და მხოლოდ ჩვენი, ასე ვთქვათ, პარტნიორების ძალისხმევით ხდება ოპოზიციის იძულება იმისთვის, რომ ისინი მათ, ასე ვთქვათ, არ ჩამოშალონ სახელმწიფო დემოკრატიული სისტემა და იყვნენ წარმოდგენილები სხვადასხვა დონის ხელისუფლებებში ოპოზიციის სახით, ეს ვითარება მხოლოდ ქართულებისკენ არის ორიენტირებული. ხოლო ამ ვითარებაში, რომელიც საერთაშორისო კონტექსტში აღწერებენ, ამ გართულებას შეიძლება ბევრად უფრო საშიში შედეგები მოყვეს. მე ეხლა არ ვისაუბრებ იმის თაობაზე, ჩემი დღის წესრიგი რა იქნება ამ შეხვედრაზე, რანაირად ვხედავ მე ამ დეესკალაციის ინსტიტუციური მექანიზმების გაღრმავებას და არამედ ბუნებრივია ეს იქნება ის ჩემი დღის წესრიგი, რომელთაც მე მივალ ასეთ შეხვედრაზე თუ შედგება. და მხოლოდ ამის შემდეგ ისაუბრებთ უკვე დღის წესრიგზე, თუ რა თქმა უნდა შედგება ეს შეხვედრა. ბატონ გიორგი, გაქვთ მოლოდინი, რომ ეს შეხვედრა შედგება? რამდენიმე დღე გავიდა უკვე, რაც სალომე ზურაბიშვილმა აი ვირტუალურ სამიტზე ისაუბრა ამის შესახებ, თუმცა ჯერჯერობით არაფერი განვითარება არ მოჰყოლია, მხოლოდ თქვენი და მიხეილ სააკაშვილის აქტიურობას ვადევნებთ თვალს. იცით რა, მე მაქვს ასეთი მოლოდინი და მე არ მგონია, რომ ეხლა რაზეც საუბარი არის ამ ფორმატის მოლოდინი რაღაცა ექსტრაორდინალურია. ჩვენ უბრალოდ ცოტა გვერდიდან რომ შევხედოთ ამ ვითარებას და ვთქვათ რამდენად თითქოს დიდ რაღაცა უპრეცედენტო რამეზე ვსაუბრობთ, არა და მეორე მხრივ რამდენად ტრივიალურია, რომ სამი პრეზიდენტი ერთად შეხვდეს ერთმანეთს. თუმცა განწყობა ესეთი დავუშვათ იგივე თქვენი კოლეგებისგან, ვინც მესაუბრება, წარმოგიმეკითხებიან, რომ შესაძლებელია კი ესეთი რამე მოხდეს და რამდენად ტრივიალურ რამეზე ვლაპარაკობთ, რომ შესაძლებელია თუ არა. ეს ერთი მომენტი. იმიტომ რომ ამ ქვეყანაში თანხმობა უკვე წარმოუდგენელი ხდება და აი ამ მართლაც ამ პოლარიზაციის ფონზე არის ეს ჩვენი გარკვეული სკეპტიციზმიც, ხო? ამასთან დაკავშირებით მით უმეტეს რომ კი გეთანხმებით, მე არ ვამბობ, რომ თქვენი სკეპტიციზმი უსაფუძვლოა, მე პირიქით ვამბობ, რომ გვერდიდან რომ შევხედავთ და დავინახავთ, რომ რაზე ვართ სკეპტიკურები. ანუ აქ არ არის ლაპარაკი რაღაცის დათმობაზე, საიდანღაც გადადგომაზე, მეტი არც არის ლაპარაკი შეწყალებაზე, არ არის ლაპარაკი რაღაცა კონსტიტუციის ცვლილებაზე, არაფერზე არაა ლაპარაკი, რაც არის უშუალოდ ხელისუფლებასთან, ძალაუფლებასთან დაკავშირებული. და წარმოიდგინეთ, ამაზეც კი არის ლაპარაკი, რომ მოხდება კი ეს შეხვედრა. ეს უკვე აჩვენებს რამდენად პოლარიზებულია გარემო და მეორე მომენტი არის მე ქალბატონი პრეზიდენტის განცხადებაში მენიშნა მისი გულის ტკივილი აი ამ პოლარიზაციის შედეგად დემოკრატიული ინსტიტუტების დასუსტების თვალსაზრისით. და მე ვფიქრობ, რომ სწორედ უმთავრესი დემოკრატიული ინსტიტუტი, ყველაზე დიდი ლეგიტიმაციის მქონე ინსტიტუტი, პრეზიდენტის ინსტიტუტი, მნიშვნელოვნად გაიძლიერებდა თავის პოზიციას, თავის დემოკრატიულ მანდატს, როდესაც ამ ინსტიტუტის, ასე ვთქვათ, ეგიდის ქვეშ მოხდებოდა შეხვედრა სამი პრეზიდენტის. ესეთი, ასე ვთქვათ, ლეგიტიმაციის კონსოლიდაცია ამ ინსტიტუტის ირგვლივ აქამდე არ მომხდარა და მე ვფიქრობ, რომ
რომ ქართული ოცნების ხელისუფლებას, ჩემი აზრია ეს ახლა ჩემ სუბიექტურ აზრს ვამბობ, ქართული ოცნების ხელისუფლებას ინსტიტუციების დასუსტება მიზნად ჰქონდა დასახული და დაასუსტა კიდეც მათ შორის პრეზიდენტის ინსტიტუტი შესაბამისად არ ვიცი რამდენად გაბედავს ბჭყალებში ვამბობ რა თქმა უნდა პრეზიდენტი ზურაბიშვილი რომ აი ამ გაძლიერებას ეხა რაღაცნაირად ხაზი გაუსვას და ავანსცენაზე გამოვიდეს. სწორედ ამას ეს მისი სიტყვები გითხარით ქალბატონო ეკა. მან თქვა რომ ის არის დაუშვათ შეწუხებული დემოკრატიული ინსტიტუტების შესუსტებით და ყველაზე მეტად ალბათ სავარაუდოდ პრეზიდენტის ინსტიტუტი მისი კონსტიტუციური და ასევე ემოციური კავშირი რასთანაც აქვს და ეს ინსტიტუტი პრეზიდენტის ინსტიტუტი თვისობრივად გაძლიერდებოდა ასეთი ტიპის მხოლოდ შეხვედრით და მხოლოდ პრეცედენტით ამას გეუბნებით როგორც ყოფილი პრეზიდენტი და პოლიტიკოსი. კი ბატონო გიორგი სად ხედავთ თქვენ ამ შეხვედრას ესეც მინდოდა მეკითხა აი სად წარმოგიდგენიათ თქვენ მზად ხართ მიხვიდეთ სააკაშვილთან გორის ჰოსპიტალში თუ შესაძლოა ხედავდეთ რაიმე სხვა ადგილს არა რა თქმა უნდა თუმცა რადგანაც მე ამ შეხვედრაში დიდ სიმბოლიზმს და ასე ვთქვათ რაღაცა ინფორმაციას ხედავ რომელმაც უნდა მისცეს პოზიტიური ემოცია როგორც ქვეყნის შიგნით ასე ქვეყნის გარეთ რა თქმა უნდა მე წარმოდგენა მქონდა ამის შესახებ როგორც იმ საპრეზიდენტო სასახლეში რომელიც პრეზიდენტისთვის აშენდა და საიდანაც მე ვახორციელებდი ჩემ უფლებამოსილებას თუმცა ბუნებრივია რომ შეხვედრა სადაც არ უნდა შედგეს ეს შეხვედრა და სადაც არ დაითქმევა ასეთი შეხვედრა სამი პრეზიდენტის მე ვიქნები იქ წარმოდგენილი და ეს არ იქნება ჩემთვის პრინციპულად გადამწყვეტი თუმცა მეორეს მხრივ ერთი კი მნიშვნელოვანია ის იმიჯი რომელსაც ჩვენ ამ შეხვედრის და ამ ფორმატით მივცემთ და ის გზავნილი რომელსაც მივცემთ და ჩემი გემოვნებით და ჩემი პოლიტიკური შეხედულებით საუკეთესო იქნებოდა პრეზიდენტის სასახლე, მაგრამ არ მინდა ამ საკითხზე ბევრი განვავრცო, ასე ვთქვათ, თავარია შეხვედრა შედგეს. კი, რომელსაც ახლა ცერემონიების სასახლე ეწოდება, თუ არ ვცდები, სასახლე, რომელშიც ჩვენ ერთად მუშაობდით და მე ძალიან ვამაყობ სხვათა შორის იმ წლებით. ბატონ გიორგი, ეკლესიაც გამოვიდა, ასე ვთქვათ, იგივე თითქმის მე არ ვთვლი რომ სალომე ზურაბიშვილმა ისაუბრა შერიგებაზე და სიტყვა შერიგება მას არც უხსენებია საერთოდ ყოველ შემთხვევაში, რასაც ვუსმინეთ, არ ვიცი რა თქმა უნდა, არ მაქვს საშუალება კონკრეტულად გავიგო რას გულისხმობდა, მაგრამ შერიგება სიტყვა იქ ნახსენები არ ყოფილა. თუმცა შერიგებაზე საუბრობს საზოგადოების ნაწილი, საუბრობენ პოლიტიკოსები და ყველაზე ბევრს სხვათა შორის საუბრობს, ოღონდ უარყოფით კონტექსტში საუბრობს ქართული ოცნება. რომელიც ამბობს რომ ვის უნდა შეურიგდეთ პრორუსებად თუ გვთვლიან რატომ უნდა შევურიგდეთ ჯერ დაიშალონ მოინანიონ ჩამოიქცნენ გაქრნენ საერთოდ და მერე ვიფიქრებთ შეურიგდეთ თუ არა მაგრამ აი ეკლესიის როლზე მინდა გკითხოთ მე უკვე იაკობმა თქვა დღეს სწორედ რომ სხვა შანსი ქვეყანას არ აქვს, აი ამ სიტყვებით თქვა და უნდა ვაღიაროთ ის შეცდომები და დანაშაულები, რაც ჩვენ ერთმანეთის მიმართ მიგვიძღვის და უნდა ვისაუბროთ აი ამ შერიგებაზე და ეკლესიაში უნდა მოხდეს ყველაფერი ესო. ეს რამდენად წარდგება პროცესს, ბატონ გიორგი და რამდენად რეალურად მიგაჩნიათ, რომ აი ეს იტვირთოს თუნდაც ეკლესიამ. მე მივესალმები ასეთ мотивაციას რომ როცა ადამიანებს უნდათ აი ამ პოზიტიურ პროცესში მონაწილეობა და ჩართვა და სავარაუდოდ რაღაც ეტაპზე როგორც პოლიტიკური პარტიები, ასევე სხვადასხვა კონფესიების წარმომადგენლები, ასევე საზოგადოების წევრები, რა თქმა უნდა ამ პროცესის ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ნაწილი უნდა გახდნენ უდაოდ. თუმცა დასაწყის მაინც წარმოვიდგენ ისე როგორც აქამდე ვისაუბრე და ბუნებრივია ჩართვა და შეერთება ამ პროცესთან ყველა ასე ვთქვათ კეთილინების ადამიანის მოვალეობაც არის გარკვეულწილად თუ არა სურვილი რომელსაც მე მივესალმები. კი და ამ ადამიანებმაც ძალიან ბევრი ადამიანი გამოთქვამს გულის ტკივილს ხმამაღლაც და
დღეს იყო სწორედ ვახსენე კიდეც ჩემს მონოლოგში დღეს იყო შეხვედრა ელენე ხოშტარიასთან საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებთან შეხვედრა სადაც ყველა როგორც ერთი ამბობდა რომ აუცილებლად უნდა მოინახოს რაღაც გზა ჩიხიდან გამოსვლის ბატონ გიორგი ვიდრე კიდევ ერთი კითხვა მაქვს თქვენთან მაგრამ მანამდე მინდა კითხოთ ასეთი რამ თქვენ როგორ ფიქრობთ საკმარისი იქნება თუ არა და ის საზოგადოება როცა ვახსენეთ საკმარისი იქნება თუ არა დასაწყისისთვის სამი პრეზიდენტის შეხვედრა თუ უნდა მოხდეს რაღაც კიდევ უფრო ფართო მასშტაბიანი შეკრება სადაც აი დაპირისპირებული პოლიტიკური პარტიები ასე ვთქვათ ერთის მხრივ ქართული ოცნება და მეორეს მხრივ მთელი ოპოზიცია, რომელსაც ქართული ოცნება მაინც ყველას ნაციონალურ მოძრაობას ეძახის. აი ხომ არ არის გამოსავალი უფრო ამაში თქვენი აზრით? ბუნებრივია, იცით რა, ეს მაინც ყველაფერი ქალბატონი პრეზიდენტის დასაგეგმია, ის ტაქტიკა იმ განცხადებაზე, იმ განცხადების განხორციელებაზე, რომელიც თაობაზეც მან ვალდებულება აიღო ფაქტიურად ერთ-ერთი უმაღლესი საერთაშორისო ტრიბუნიდან. ამიტომ მან აიღო ეს ვალდებულება, რომ ის განახორციელებს აი ამ დეესკალაციის პროცესს. ეხლა ტაქტიკური ნაბიჯები მისი გადასაწყვეტია, როგორ აპირებს ის რა ნაბიჯებით აპირებს ამ მიზნის მიღწევას, ის რომ მიზანი დაისახა და ნათლად და გასაგებად გამოთქვა ეს ამ უმაღლეს ფორუმზე ჩვენ ყველამ ერთად მოვისმინეთ. ეხლა ტაქტიკურად მე მიმაჩნია რომ ყველაზე კარგი გახსნა იქნებოდა ასეთი შეხვედრა. ასეთი შეხვედრა როგორც ლეგიტიმაციის საკითხს აწევდა უაღრეს მაქსიმუმამდე, ასევე იმიჯურ საკითხსაც აწევდა მართლა საერთაშორისო დონემდე და ასევე პოლიტიკურ პლატფორმასაც შექმნიდა იმისთვის რომ სხვა პოლიტიკური აქტორები ჩაერთონ ამ პროცესში და ამ ემოციით გააგრძელონ თავიანთი მოღვაწეობა მე არ ვიტყოდი სიტყვას შერიგებას მე ვიტყოდი ვითარების დეესკალაციასა და კრიზისიდან გამოსვლის საკითხებთან დაკავშირებით თუ ქალბატონ სალომეს სხვა გეგმა აქვს ბუნებრივია ის არის მოქმედი პრეზიდენტი და მისი გადასაწყვეტია იმ ვალდებულებას როგორ განახორციელებს, რომელზეც კიდევ ერთხელ პასუხისგებლობა სულ რამდენიმე დღის წინ აიღო საერთაშორისო ფორუმზე. და ბოლო შეკითხვა მექნება ასეთი. ჩვენ გვისაუბრია ამ თემაზე, მე ვიცი თქვენი პასუხი, მაგრამ მას შემდეგ რაღაცები შეიცვალა პოლიტიკაშიც. ბატონ გიორგი, გესმით ჩემი ხმა? იმედია ესმის გიორგი მარგველაშვილს ყოველ შემთხვევაში მაყურებელს ვეტყვის სანამ აღდგება კავშირი ეს კითხვა აუცილებლად უნდა დავსვა რომ იცით როდესაც პირდაპირ ჩართვის რეჟიმზე არის სტუმარი მაშინ რაღაც გარკვეული დროის შემდეგ ითიშება ეს კავშირი და შემდეგ დრო სჭირდება სულ რამდენიმე წამი სჭირდება პრინციპში იმას რომ აღდგეს ეს კავშირი და გიორგი მარგველაშვილი დაგვიბრუნდება ძალიან ცოტა ხანში რა თქმა უნდა და მინდა რომ ვკითხო ასეთი რამ ბატონ გიორგის და წეღან ვამბობდი სწორედ ბატონ გიორგი მაგას ვამბობდი წეღან რომ ჩვენ ამ თემაზე გვისაუბრია მაგრამ მას შემდეგ რაც ამაზე ვისაუბრეთ პირდაპირ ეთერში ბევრი დრო გავიდა ბევრი რამე შეიცვალა და ამიტომ ეხლა კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო ეს შეკითხვა ოღონდ დღევანდელი გადმოსახედიდან მაინტერესებს თქვენი პასუხი თქვენ რომ იყოთ აი ამ ვითარებაში პრეზიდენტი დღევანდელობიდან გამომდინარე რას იზამთით შეიწყალებდით მიხეილ სააკაშვილს მე ამ კითხვას უკვე არაერთხელ ვუპასუხე და მიმაჩნია რომ მიხეილ სააკაშვილს აქვს თავისი გზა რომელიც მანამდეც ქონდა გამოკვეთილი და იმ გზის ფორმატში მას ქონდა საპასუხო ქართულ საზოგადოებასთან ხაზს უსმევ არა ამ სასამართლოსთან და ამ ხელისუფლებასთან, არამედ ქართულ საზოგადოებასთან. მიხეილ სააკაშვილმა ამ პასუხის ფორმა აირჩია, რომელიც გარკვეულ პატივისცემას იმსახურებს, ის რისკიანი ფორმა, რომელიც მან აირჩია და ის შემოვიდა და ჩაჯდა ციხეში. მე ვფიქრობ, რომ მას დღეს ამ თვალსაზრისით თავისი არჩევანი აქვს, როგორ გასცემს პასუხს ქართულ საზოგადოებას, არა მარტო საჯულებას, არამედ საზოგადოებას. აქედან გამომდინარე, შეწყალების კომპონენტი, მე ვფიქრობ, რომ არ არის დღეს მთავარი თემა
მის ასე ვთქვათ, მის ეპოპეაში და მის ოდისეაში, აი, როდესაც პოლარიზაციაზე ვსაუბრობთ, ხომ არ დააწყნარებდათ ხო? ამიტომ გავუსვი ხაზი, რომ აი დღევანდელი გადმოსახედიდან რას ფიქრობთ ხო? იმიტომ რომ ეს შეხედულება ვიცოდი, აი, რამდენად დაამშვიდებდა ვითარებას, იმიტომ რომ რას? თუნდაც პოლარიზაციას, თუნდაც მღელვარებას, რომელიც არის საზოგადოების გარკვეულ ნაწილში, ხო? და არც თუ ისე პატარა ნაწილში, საკმაოდ დიდ ნაწილში. კი ბატონო, მოდით პირველ რიგში გეტყვით, რომ თვითონ მიხეილ სააკაშვილმა არა ირჩია მთავარ ნაბიჯად, იქნება თუ არა შეწყალებული და იქნება თუ არა მის წინააღმდეგ საქმეები აღზრული. მოდით ამ რეალობასაც შევხედოთ და სხვა ჩვენს პატივი ვიცეთ მის ამ არჩევანს. თორე შეეძლო ეს საქმეები ცალკე სტრასბურგში განხილულიყო, ხო? ან შეწყალებისთვის ამას თავი დავანებოთ და ვთქვათ რა დაამშვიდებს საზოგადოებას. საზოგადოებას თქვენ ფიქრობთ იმ ადამიანებს, ვინც მიხეილ სააკაშვილის ასე ვთქვათ ბრალეულობას ხედავენ და ამშვიდებს მისი ესე უაპელაციო გამოშვება? თუ დაამშვიდებს სიმართლე, რომელიც ითქმება მათ შორის მიხეილ სააკაშვილის მიერ, ამ საზოგადოებისთვის გაზიარებული, რომელი უფრო მნიშვნელოვანია? ჩემი აზრით მნიშვნელოვანი არის სიმართლის თქმა და მე სულ უფრო მეტად ვხედავ, რომ ამ სიმართლის თქმას ექმნება იდეოლოგიური ბარიერები. ვინ უნდა თქვას ეს სიმართლე? ვინ უნდა თქვას სიმართლე? სააკაშვილმა უნდა თქვას სიმართლე თუ ქართული ოცნების სასამართლომ, რომელმაც მიუხედავად უამრავი კითხვებისა სააკაშვილის მიმართ მის წინააღმდეგ საქმე სასაცილო პიჯაკების საქმე როგორც ასე ვუწოდებთ ეხა თუნდაც აღზრდა. სრულიად გეთანხმებით როგორც პიჯაკების საქმეზე, ასევე შეწყალების საქმეზე, არა მარტო გეთანხმებით, არამედ მე ამის თაობაზე განცხადებები მაგაკეთებული ამ საქმეების ხო, არაერთის. სწორედაც ამიტომ ხაზი გავუსვი, არა, ამ სასამართლომ არა ამ ხელისუფლებამ არა, მაგრამ მიხეილ სააკაშვილი უნდა ელაპარაკოს საზოგადოებას, რომლის ნაწილსაც მიაჩნია, რომ მან ისინი აზარალა. ელაპარაკოს და აუხსნას თავისი სიმართლე. რა თქმა უნდა, მეორე მხარეს ბრალმდებელი კომიკურია, როდესაც ბრალმდებელი და მოსამართლე არის ის მურუსიძის სასამართლო, რომელიც სტრასბურგის განცხადებაში მოხსენიებულია. კომიკურია, თუ არა ტრაგიკული ქართული საზოგადოებისთვის, მაგრამ არა ამაზე არაა ლაპარაკი. მიხეილ სააკაშვილი დღეს გადის თავის გზას, ის ზის ციხეში და ციხიდან ელაპარაკება ქართულ საზოგადოებას. და აქედან გამომდინარე, ჩვენ აი ამ პროცესს ხედავთ, ეხლა რას მივიღებთ და რას მივიჩნევთ ტყუილად, ეგ სხვა საქმეა, მაგრამ სიმართლე უნდა ითქვას. მე ვფიქრობ, რომ დიდი პრობლემაა დღეს ხელისუფლების მხრიდან სიმართლის თქმის, იმიტომ რომ სააკაშვილს დასამართლი აღარაფერი აღარ აქვს. სააკაშვილი ზის ციხეში და იტყვის რაში მიაჩნია თავისთავი მართალი და რაში მიაჩნია შეცდომები ჩაიდინა. მაგრამ როგორ იტყვის ბრალმდებელი, რომელიც იგივე პროკურორია, რაც სააკაშვილის დროს იყო და მონაწილეობდა დანაშაულებებში. იგივე მოსმენების სამსახურია, რომელშიც სააკაშვილს ედება ბრალი. იგივე მოსამართლეა, რომელთვისაც სააკაშვილს ედება ბრალი. როგორ იტყვიან ისინი ეკა სიმართლეს? შეიძლება ასეთმა ჯგუფმა, გუნდმა სიმართლე თქვას? ვერ იტყვიან ისინი სიმართლეს. სააკაშვილმა ციხიდან უნდა თქვას, ბატონ გიორგი, ეს სიმართლე? თავი უნდა იმართლოს დაუშვათ, რომ ის დამნაშავე არ არის და ამ დროს უსამართლო სასამართლომ და პროკურორებმა და ეს აბსოლუტურად პოლიტიზირებული პროცესი რომ არის, ჩემი თვალითაც ვნახე, ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ერთ-ერთ პროცესს ვესწრებოდი. აი ამ დროს პირიქით არის ხო რეალურად სამართალში. აი ამას როგორ ხედავთ, მაგას ვამბობ. რამდენად სამართლიანია ამ ვითარებაში ეხლა იჯდეს სააკაშვილი ციხეში და იქიდან საუბრობდეს. იმიტომ რომ მან თქვა სხვათა შორის, რომ ამ შეცდომებზე აპირებს და მზად არის ისაუბროს და მე დარწმუნებული ვარ, შეხვედრაც რომ როგორ ხედავ სასამართლოს, ან როგორ ხედავ პროკურატურის როლს, ან როგორ ხედავ მოსმენების და ამას არ კითხულობთ. სააკაშვილი რო ციხეში იჯდეს, ეს სააკაშვილის არჩევანია. და ამ არჩევანს გააჩნია თავისი პოლიტიკური ლოგიკა. ეს ადამიანი, ხო ვერ ვიტყვით, რომ პოლიტიკურად გამოუცდელია, ხა მე და თქვენ რო პირდაპირ ეთერში არ განვიხილოთ, ეს ადამიანი პოლიტიკურად სერიოზულად გამოცდილია. მან აირჩია ასეთი გზა. პატივი ვცეთ მის ამ გზას, პატივი ვცეთ იმ პოზიციას, რომელსაც ის აფიქსირებს თავის მართლების კონტექსტში, ეს ყველაფერი მისი გააზრებული ნაბიჯია. ხო?
აქედან გამომდინარე ამ ნაბიჯს გააჩნია თავისი ჩემი აზრით სერიოზული პოლიტიკური მიზეზები და სერიოზული პოლიტიკური არგუმენტები, მისი არჩევანია. ის ჩაჯდა ციხეში, ხო? გასაგებია. და საინტერესოა მესმის ეს აბსოლუტურად თქვენი შეხედულება. ეს ამითიც არის საინტერესო ქართული პოლიტიკა, რომ უპრეცედენტო შემთხვევებთან გვაქვს საქმე. ჩვენ მისი ციხეში ჩაჯდომით ბევრ პოლიტიკურ პროცესს დავინახავთ. ეხლა შეიძლება დღეს ამ წუთას ამის გარჩევის დრო არა, მაგრამ ჩვენ ვნახავთ რამდენად ბოლომდე გამოჩნდება სასამართლოს აბსოლუტური, სწორედ მისი იქ ყოფნიდან გამომდინარე გამოჩნდება ამ სასამართლოს აბსოლუტური უუნარობა. რამდენად ბოლომდე გამოჩნდება კორუმპირებულობა იმ ადამიანების, ვის მას ბრალს დებს. რამდენად ნათლად გამოჩნდება ეს პოლიტიკური პროცესი, რომელშიც აბსოლუტურად არც ერთ სააკაშვილის დანაშაულზე არ თქვა ხელისუფლება მოარი და პირიქით ეს მთელი სისტემა თავისთვის გადაიფორმა. ეს ყველაფერი გამოჩნდება და ამიტომ აქ არის პოლიტიკური შინაარსით. ეხლა რა სამართლიანი არის თუ არა რომ სააკაშვილი ციხეში იჯდეს, ეს სააკაშვილს კითხეთ, მან გადაწყვეტა რომ ამ ციხეში იჯდეს და ამათ მისცეს პასუხი. აუცილებლად გითხავ როგორც კი მომეცემა ამის საშუალება და იმედი მაქვს რომ ხო და პატივიცემთ მის პოზიციასაც. კი, მე გეთანხმებით ეს მისი გადაწყვეტილებაა, თვითონაც ამას ამბობს, სწორედ ამისთვის ჩამოვიდა და ის სამკურნალოდ გადაყვანაზეც კი უარს აცხადებს, როგორც ამას ვიგებთ გიული ალასანიასგან და მისი თანაგუნდელებისგან. ბატონ გიორგი. ლოგიკურია ის აქ იბძვის ამ ბრძოლის ველზე, იბძვის და ამ ბრძოლის ველზე ჯერჯერობით წაუგებლად უგებს თავის მოწინააღმდეგეს და რატო წავა ეხლა აქედან? ჯერჯერობით არაფერი არ წაუგია, არც იმ კადრების გამოქვეყნებით არ წაუგია, პირიქით ისინი არიან, არც სასამართლოებით არ წაუგია და რატო წავა ბრძოლის ველიდან, როდესაც იგებს. კი. საინტერესოა ჯერჯერობით მსურველები მაინც და მაინც გამოვიყვანოთ სააკაშვილის ციხიდან და ნუ გამოყვანილი იყო და უკრაინაში იყო თუ ამაზე არის მაინც და მაინც კონცენტრაცია რომ სააკაშვილის ციხიდან გამოიყოს, მაშინ მის ჩამოსვლას რაღა აზრი ჰქონდა გამაგებინეთ. ანუ სააკაშვილი ციხეში არის ოცნებისთვის ბევრად უფრო დიდი თავის ტკივილი და ეს არის სააკაშვილის გამარჯვება და წარმატება, ეხლა რა ვითარებაც არის და არის ოცნების ასე ვთქვათ გაშიშვლება, ხო? მაგას ამბობ. ამას მე უბრალოდ ვამბობ, რომ ამ ადამიანს აქვს არჩეული თავისი ბრძოლის გზა, მათ შორის თავის მართლების და პოლიტიკური არგუმენტირების გზა და ნუ მივცეთ შესაძლებლობა რომ თავისი გზით იაროს, ხო რა მესმის. მადლობა დიდი, ბატონ გიორგი, დიდი მადლობა. ყოველთვის საინტერესოა თქვენთან საუბარი. გიორგი მარგველაშვილს, საქართველოს მეოთხე პრეზიდენტს ვემშვიდობები. რეკლამა გვაქვს ახლა ეთერში, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ბადრი ჯაფარიძესთან, ლელო საქართველოსთვის გენერალური მდივარი და ხატია დეკანოიძე ნაციონალური მოძრაობა იქნებიან ჩვენი სტუმრები. რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა ისინი როგორ ხედავენ აი ამ პროცესს. დაგველოდეთ რეკლამა მალე გაივლის.